ალდაგი და BMG წარმოგიდგენთ. ბიზნესის დაზღვევა. თამარ ძნელაძესთან ერთად. 15000-ზე მეტი აქტიური სამშენებლო კომპანია ბაზარზე და სერვისი, რომელიც ყველასთვის მნიშვნელოვანია, დაზღვევა. Სწორედ ამ თემაზე გვაქვს დღევანდელ რუბრიკაში მთავარი ფოკუსი არჩეული და კორპორატიული ბიზნესის დაზღვევაში მოცნავე ალდაგის მცირე და საშუალო ბიზნესის დაზღვევის განყოფილების უფროსი თამარ ძნელაძე გვერდება. პირდაპირ ეთერში თამარ, მოგესალმებით. მადლობა, მისტერ, ხართ ჩვენთან ერთად. მოდი ფლენ ბაზრის მიმოხილვით დავიწყოთ და ამ შემთხვევაში ალდაგის მოცვით ამ ბაზრისა, რამდენი არის მთლიანი ბაზარი, რა მოცულობის არის და რა წილი გაქვს თქვენ? Მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დიახ, დღეს ჩვენ ყველაზე მნიშვნელოვან პროდუქტებზე ვსაუბრობთ, სამშენებლო სექტორისათვის აქტუალურ და მნიშვნელოვან პროდუქტებზე. ბაზარს რაც შეეხება, როგორც აღნიშნეთ, საქართველოს სტატისტიკის ეროვნული ცენტრის მონაცემებით, დღეს ბაზარზე 15000-ზე მეტი აქტიური სამშენებლო კომპანიაა. ჩვენ წილს რაც შეეხება, მინდა აღნიშნო, რომ დღესდღეობით საქართველოში მიმდინარე თუ უკვე დასრულებული სახელმწიფო მნიშვნელობის ყველაზე დიდი და მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტები გზების მშენებლობის მიმართულებით დაზღვეულია ალდაგში. ზოგადად უცვლელი ლიდერია ჩვენი კომპანია კორპორატიული დაზღვევის მიმართულებით და 2021 წლის ოფიციალური მონაცემებით 31% ფლობს. საინტერესო არის, არ არის ცოტა, მესამედი არ არის პატარა წილი. თვითონ ამ პროდუქტზე მინდა ვისაუბროთ, ანუ რა იზღვევა მშენებლობაში, რა რისკების დაზღვევა არის შესაძლებელი და აქაც მოდი გავყოთ, როგორც ჩვენი წინა საუბრისას მიმართულებები. ერთი ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც განსხვავებულია გეოგრაფიულადაც, მასშტაბითაც, დროში, ხანგრძლივობითაც და ასე შემდეგ და მეორე უფრო ყოფითი პროექტები, როგორც არის მაგალითად კორპუსები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომელიც შეიძლება იყოს ერთუბანში, უფრო მოკლევადაში და უფრო მცირე მასშტაბის. გეთანხმებით, ვადებში და მასშტაბებში სამშენებლო პროექტები თითქმის ყოველთვის განსხვავებულია. ვაზღოთ ნებისმიერი ტიპის სამშენებლო კომპანიას, ეს იქნება ვიწრო პროფილის თუ მასშტაბური იგივე ინფრასტრუქტურული პროექტები თუ სხვა მშენებლობები. რისკებს რაც შეეხება, ეს არის ეგრეთ წოდებული ყველა რისკის დაზღვევის პოლისი პროდუქტი. იზღვევა სამუშაოები. შედიოდეს ამ ყველა რისკში. კი ბატონო, ეს არის სამუშაოების დაზღვევა, ეს არის ტექნიკის დაზღვევა და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი მესამე პირთა წინაშე პასუხისგებლობის დაზღვევა, რომელიც სამშენებლო პროცესში შეიძლება დაუდგეს მშენებელ კომპანიას. ეს რაც მათ შორის ვალდებულების ნაწილში გაჩნდა შრომითი უფლებების მიმართულებით თუ გულისხმობთ კონტრაქტორებს შორის? არა, აქი გულისხმობა ნებისმიერი მესამე მხარე, რომელიც კომპანია დასაქმებული მაგალითად მშენებლობაზე? დიახ, დიახ. დასაქმებული არა, ეს უკვე კონტრაქტორი, ან ქვე კონტრაქტორია, ეს არის ნებისმიერი მესამე მხარე. აი კორპუსის მაგალითზე რო ავიღოთ, თქვათ მიმდინარეობს კორპუსის მშენებლობა, გვერდით კორპუსში უკვე მცხოვრები ადამიანები, მათი ქონება, ეს უკვე არის მესამე მხარე და სამშენებლო პროცესის შედეგად თუ მათ მიადგებათ რაიმე ტიპის ზიანი, აი ამ შემთხვევაში დაზღვევა არ ნაცხაურებს. ეხა დანარჩენებს ჩავშავოთ. რას გულისხმობს სამუშაოების დაზღვევა? სამუშაოების პროცესი იზღვევა ზოგადად, არამატო სამშენებლო, არამედ ელექტროსამონტაჟო სამუშაოებით შეიძლება იგივე ტიპის პოლისით დავაზღვიოთ. ეს გულისხმობს, რომ ნებისმიერი გაუთვალისწინებელი შემთხვევა, როგორც არის სტიქიური მოვლენები, იგივე წყალდიდობა, მეწყერი, დატბორვა, მესამე პირთა მართლმსაწინააღმდეგო ქმედებები, ვანდალიზმი, ქურდობა, ძარცვა და ასე შემდეგ, ნებისმიერი რამ, რაც არ წარმოადგენს ამ პირობებით, ამ დაზღვევის პირობებით გამონაკლის. და მესამე ახსენეთ კიდევ? მესამე, ეს არის ტექნიკის დაზღვევა, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალურია ბაზარზე არსებული კომპანიებისთვის. განსაკუთრებულ ძვირადღირებულ ტექნიკა მუშაობს ზოგადად ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. აუცილებლად. ჩვენ 1000-ობით პოლისი გვაქვს გაცემული 2021 წლის მანძილზე და პრინციპში ყოველწლიურად იზრდება ეს დინამიკა პოლისების, ამ ტიპის პოლისების გაცემის მიმართ თულებით. ესეც გაუთვალისწინებელ, ნებისმიერ გაუთვალისწინებელ შემთხვევას და ფარავს, ესეც ოლ რისკ ტიპის პოლისია. ეს შეიძლება იყოს იგივე სტიქიური მოვლენებით განპირობებული ზიანი, გარეგანი ზემოქმედებით მიყენებული ზიანი, როდესაც ტექნიკა დაზიანდება უშუალოდ სამუშაო სივრცეში, სამუშაო მოედანზე. გასაგებია. აი ამ ნაწილში
რამდენად აქვს მნიშვნელობა კომპანიის გამოცდილებას, მის მასშტაბებს და პროექტს. თავისთავად რისკები განასხვავებს პროდუქტის ღირებულებას, მაგრამ თქვენ შემთხვევაში არსებობს თუ არა კომპანიის ტიპი, რომელიც ასეთი სერვისით ვერ ისარგებლებს, ანუ ვის შეუძლია ამ სერვისებით სარგებლობა? ამ სერვისებით სარგებლობა, როგორც აღნიშნე, ნებისმიერ სამშენებლო კომპანიას შეუძლია, ნებისმიერ ისეთ კომპანიას, რომელიც ფლობს ან ტექნიკას, ან აწარმოებს სამშენებლო სამუშაოებს, ყველას თავაზობთ დაზღვევას. უბრალოდ თვითონ პროდუქტი საკმაოდ სპეციფიკური და მრავალმხრივია, ძალიან ბევრი დაფარვა შეიძლება ჰქონდეს და თვითონ, აი უშუალოდ მაგალითად გვირაბის მშენებლობა რო ავიღოთ, ან ხიდების მშენებლობა, ან უბრალო ჩვეულებრივი საცხოვრებელი სახლის მშენებლობა, რისკები რადიკალურად განსხვავებულია. შესაძლებელია, აი მაგალითად ესეთი სპეციფიკურ პროექტს განსაკუთრებული დაფარვები დასჭირდეს. ამ შემთხვევაში ძალიან მოქნილია ეს პოლისი. ჩვენ წინა შეხვედრაზე ვისაუბრეთ ექსპედიტორების პასუხისმგებლობის დაზღვევაზე, მაგალითად იქაც ქონდა გარკვეული გაფართოებები, რომელიც დამატებით შეიძლება რომ იყოს ჩართული სადაზღვევო პროდუქტში. ამ შემთხვევაშიც ძალიან ბევრი დამატება შეიძლება დავურთოთ სამუშაოების, სარემონტო სამუშაოების დაზღვევის პოლისს. აი ესეთი მაგალითად როგორიც არის, თქვათ, სადაზღვევო შემთხვევის ხდომილების შემდეგ კონსტრუქციული ნაწილიდან თუ რაიმე ნარჩენები გახდა გასატანი, დამატების შედეგად აი ეს ხარჯები ცენტრს ხავდება. უკვე მიმდინარე პოლის შესაძლოა რომ დაემატოს, უკვე მიმდინარესაც და დასაწყისიდანვე შეიძლება გაფართოვდეს ის სპექტრი, რაც ისედაც სტანდარტულ პოლისში არის ჩადებული. აი თქვენი გადმოსახედიდან სამშენებლო კომპანიისათვის რომელი იქნება საუკეთესო პაკეტი, რომელთაც მათ უნდა ისარგებლონ? ცხადია იმ დათქმით, რომ ყველას თავისი საჭიროება აქვს და ყველას მასშტაბი არის განსხვავებული. აი რა არის აუცილებლად გასათვალისწინებელი სადაზღვევო პოლისის შეძენისას? აუცილებლად გასათვალისწინებელია პირველ რიგში დამზღვევი კარგად უნდა დაფიქრდეს თავის სამუშაოების სპეციფიკაზე. თუ მას აქვს ის რისკები, რომ თქვათ მესამე პირთა წინაშე პასუხისმგებლობა შესაძლოა დაუდგეს იგივე ახლოს დაყენებული სხვა ადამიანების ავტოსატრანსპორტო საშუალებების გამო, თქვათ კონსტრუქციული ნაწილის მშენებლობისას შეიძლება თქვათ იგივე სამშენებლო მოედნიდან ახლოს მდებარე ინფრასტრუქტურა დაზიანდეს პირობითად, აუცილებლად უნდა შეიძინონ სამშენებლო რისკების დაზღვევის პოლისი, რომელიც ასევე მოიცავს შესაბამისი ტექნიკის დაზღვევის ნაწილსაც. აქვე დავამატებ იმას, რომ სამშენებლო კომპანია, რომელიც ძირითად სამუშაოებს ასრულებს, შეიძლება ჰყავდეს ქვეკონტრაქტორი, რომელსაც ასევე თავაზობთ იგივე პროდუქტებს, ან იგივე დამზღვევს შეუძლია რომ დაამატოს თავის პოლისში და დაზღვევა მის კონტრაქტორ, ქვეკონტრაქტორ კომპანიასაც გავრცელდება. არის თუ არა რამე ისეთი პაკეტი, რომელიც სავალდებულოა, რომ არა რჩევით, არა რეკომენდაციით, არამედ სავალდებულოა, რომ გამოიყენოს სამშენებლო კომპანია? კი, ესეთია დასაქმებულთა სავალდებულო დაზღვევის პოლისი, რომელიც უშუალოდ ეხება დასაქმებულთა უბედური შემთხვევისაგან დაზღვევას. ეს დაზღვევის სახეობა 2018 წლის 27 ივლისის მთავრობის დადგენილების შედეგად სავალდებულოა ყველა იმ კომპანიისთვის, რომელიც მომეტებული საფრთხისმცველ საქმიანობას ახორციელებს საქართველოში. ანუ ამას რეგულაცია არეგულირებს, განსაზღვრავს და ყველა სამშენებლო კომპანია ვალდებულია, რომ ყველა თავის დასაქმებული დაზღვევას უბედური შემთხვევის დაზღვევის პოლისით. 30% რომელიც ალდაგს აქვს და ის ტენდენცია, რომელიც ბოლო წლებში ჩანს, რამდენად არის ბაზრის კიდე უფრო განვითარების შესაძლებლობა? უშუალოდ თქვენი თქვათ წილის გაზრდა თავისთავად შესაძლებელი იქნება ალბათ, მაგრამ პოტენციალი იმის, რომ სამშენებლო მიმართულებით ზოგადად სადაზღვევო სერვისით უფრო მეტმა ისარგებლოს და რამდენად ათვისებული არის დღეს ეს სეგმენტი? იცით, ჩვენ მუდმივად ვცდილობთ კომუნიკაციას ჩვენს აი ამ სექტორთან, ვცდილობთ რომ გავზარდოთ ასე ვთქვათ ცოდნა და გამოცდილება ინფორმაციის მიწოდების მიმართულებით სამშენებლო სექტორთან და დინამიკას თუ დავაკვირდებით ბოლო წლების განმავლობაში, მოზიდული პრემიის მიმართულებითაც და პოლისების რაოდენობის მიმართულებითაც საკმაოდ კარგი დინამიკაა და ზრდადია ეს ყოველ შემთხვევაში.
ბოლო 10 წლეული ამას გვიჩვენებს. ბუნებრივია, აქ ძალიან ბევრი ეკონომიკურ ფაქტორზე ვართ დამოკიდებულები, იგივე მშენებლობის, ასე ვთქვათ, გაფართოების, ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების მიმართულებითაც, რაც უფრო მეტი იქნება, ბუნებრივია, მოთხოვნაც ამ პროდუქტებზე გაიზრდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრ სახელმწიფო თუ არასახელმწიფო კონტრაქტში ეს დაზღვევის სახეობები, რომელზეც ახლა ვისაუბრეთ, არის სავალდებულო და კონტრაქტი ითვალისწინებს, რომ კონტრაქტორმა კომპანიამ აუცილებლად უნდა წარუდგინოს დამკვეთ შესაბამისი სადაზღვევო პოლისები. წინააღმდეგ შემთხვევაში იგი უსამუშაოებს უბრალოდ ვერ დაიწყებს. კი, მე მგონია, რომ სარგებელს, როცა ნახავ კომპანიები, უფრო აქტიურად გამოიყენებენ, ან სულ მინიმუმ გაეცნობიან ყველა იმ ინფორმაციას, რომელიც სადაზღვევო სერვისებში შეიძლება აღმოჩინონ. რადგან ზრდის ტენდენციაზე ვისაუბრეთ, აი წილი ამაში იმ სავალდებულო ნაწილისა, რასაც ასევე ვსაუბრობდით წეღან, რამდენად მაღალი არის? ათასობით პოლისი გვაქვს გაცემული სავალდებულო უბედური შემთხვევის დაზღვევის პოლისების მიმართულებით. აქვე ჩვენ გვაქვს, ასე ვთქვათ, სამართავი პანელი, ონლაინ პანელი, ეს შარშან და, ასე ვთქვათ, შექმნა ჩვენმა კომპანიამ იმისთვის, რომ ჩვენმა დაზღვეულმა კომპანიებმა თავად მართონ დასაქმებულთა სავალდებულო დაზღვევის პოლისები, შეიყვანონ ახალი ინფორმაცია, გააუქმონ ეს საჭიროება, უფრო აქტუალურია სამშენებლო კომპანიებში, იმიტომ რომ ძალიან, ესე ვთქვათ, სტრაფაცვლადია მათი კადრები, კი ბატონო, და ისინი თავად მართავენ თავიანთ პოლისებს და ეს პლატფორმა ძალიან ბევრი ფუნქციურად დატვირთულია და ბევრი რამე საშუალებას იძლევა. ბევრად მოქნილი არის, იმიტომ რომ სამშენებლო სექტორი ზუსტად რომ ის სფერო არის, სადაც ვთქვათ, კვირაში ერთხელ შესაძლოა დასაქმებულების რაოდენობა პროფილურობა შეიცვალოს და მნიშვნელოვანია, მე მგონი, ეს კი. იგივე აი ამ სერვისის მიწოდებით გავზარდეთ ცნობადობა, უფრო ხელმისაწვდომი გავხადეთ პროდუქტი და ფაქტობრივად ისინი თვითონ ქმნიან ამ პოლის, ანახლებენ, ასე ვთქვათ, აგენერირებენ ინვოისებს და კარგად იყენებენ ამ ფუნქციონალს. და რაც ორი არ ემშვიდათ, იმიტომ რომ დაზღვევა კარგია, მაშინ როცა ის არ გჭირდება, მაგრამ თუ დაგჭირდება, მაშინ უნდა იყოს. უფრო კარგი უნდა იყოს. მადლობა დიდი, თამარ ძნელაძეს, ალდაგის ძირე და საშუალო ბიზნესის დაზღვევის განყოფილების უფროსმა სპეციალისტ საქმიანდილას ეთერში და ზუსტად ერთ კვირაში გვყიდებით ასევე არანაკლებ საინტერესო თემებს სადაზღვევო რუბრიკაში. ალდაგი და BMG წარმოგიდგენთ ბიზნესის დაზღვევა თამარ ძნელაძესთან ერთად.